ვიყავი მოწოდებული წყალი ჯარ უნდა შეგახვა. არ ვიდა კახა. და შენი მოწოდებული წყალი. ქალის. ამინა, წამოთ ჩემ თავსა. რეპრესიები ორი დღეა. გადა ამ ამინა, შედა. 20 წელი გურუსკაიემი მოვიდა ხელისუფლებაში. ორი დღეა ვერც თავრობას გავაგონე, ვერსაც ვერავის ვერ გავაგონე, მირეკავენ სახში. ბრბო შემოტეხვას ლამობდა კარების მთელი ამბები და მაგენი კახპები მაგენი მაშებოდნენ. მაგრეც უყურე, ვინც ამოცასრა. ხელფასი არ მიგვიღია ორი დღეა. დაამპალი სააკაშვილი დაეთრიო ფლაკედან. ინტელიგენციის მწერიე. ეს დაამპალი ეს რაკნა გაძარცვაჭარა. გაძარცვაჭარა და ბრბომომისია. ბრბომომისია მწერათა კავშირის უნიჭოხე გიროარიან ისინ იმას მისევს. უნიჭოხავს. დღეს უჟუნა ხაჯიშვილი ნაციონალისტი და აკაკადიან კიდე ესენი დაქვია. მე არ თავწავსულან. მე არაფერი არ მიჩქვი, არ მიჩქვია. თავისუფალი არ ვიქე, რა მე ჩემს შეიძლება თავისუფალი არ. მე ჩემს კაბინეტში ვიჯექი, მე ჩემს კაბინეტში ვიჯექი. ეს არის მე გადამთელავს ეს ბრბო, გადამთელავს საქართველოს მწერლობას მოუწოდებ ყველას, ვისაც ჩემი ლექსი წაუკითხავს. ეს რა ხალხი მოვიდა? ეს რა ხალხი მოვიდა? მე ხომ წერდი ქართველო ქართველს უმოკლავდეთკი. ეს რა არის? ეს რა საშიშერება? ამირან, წამოდი ჩემთან ზამთრობ.